ჩემო ძირფასუხარ ხო კი ვიძახი ხოლმე რომ ანეკდოტი ანეკდოტიო მაგრამ რა ქნა ნაყდი ამბავია როგორ არ მოუკვე მოკლედა ჩემი მეზობელია ერთი და იმეთან მისულა ბალღი კლასი დამრიგებელი რა მასწებელი რა მასწებელი რა გამარჯობა თუ გაგიმარჯო თუ ამაი თქვია მე რა თქვა ხან გაჩუმებულან ვერ მიხვდა ხა ერთი მოვიდა ეს კიდე უთქვია დავითა და გამარჯობა აბა აი კიდე უთქვია გაგიმარჯოსო ერთი მომძაინდო რა ხდებოდა რა ხდებოდა თქვენმა ბიჭმა მითხავა რომ როგორი кай სახმარი მასწავლებელი ყო უნდა ვიხმარო ეგ შაშფოთებულო ეხა მშობელი ბამა კაჯო შაშფოთდა თურმე არ არსებობს მაგაი არ ეტყოდა ჩემი ბალღიო რომელმა უცროს მე თქვა რომ მე უნდა ვიხმარო მასწავლებელიო მაიცაო გაუძახე ჯო და თუნაო ი ბაღი რაღაცა საკეთებდა ეზოში შენო მასწავლებელი მართლა უთხარი რომ უნდა გიხმარო ჰო ამაი უთქია ხო და ამ მოიდა აქარიო ha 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 ha